Владимир Путинис мир გამოცხადებული дроебит изави с Украинас да дасавлец арсчера. Официалური Киеви да миси партнёрები აცხად არწმუნებულები არიან, რომ Москва 36 საათიან паузас ძალების მოსაკრებად და გადასაჯგუფებლად გამოიყენებს. Украинის ხელისუფლება არც იმას გამორიცხავს, რომ რუსეთმა შობის დღესასწაულზე ოკუპირებულ ტერიტორიებზე მდებარე ტაძრებში ტერაქტები მოაწყოს და მოსახლეობას სიფრთხილისკენ მოუწოდებს. Გეთი ჩოხელი გვეტყვის, რა შეფასებები მოჰყვა Путинის მოულოდნელ განკარგულებას. Русетис мир сашо баут сам хриват гамотсхаде були цецхри шецхват амде цотахни тадре. Окупанти квакнис цалеб маиериши мийданес украинис калакебзе. Апеткебе бисхмаис модак рамат орскши. Запорожье сада Херсонши. Херсонши дайбомба саханзро нацили арис мсхуэрбли. Маги дискуше дзори захтан эртати квело дебодит родис дамтардебода эсхола пери. Чемишвили айикит мидиода, ис мицазе даеца им сахлис гвердит кучаши. Мисит кмит, мас квебис цуима даадгда тавс. Русетис президент ис кушиндели ганкаргулебит цецхлис шецхватис режимма 7 январис шуа гамемде унда имокмедос. Имис миухадават, ром украинул мхарестан цецхлис шецхватис режими ар шетанхмебула да завис пиробебзе молапаракебеби ар копила. Москва Киевс режимис даргвеваши степс бралс. Русетис ჯარების მიერ მოსკოვის დროით 6 იანვრის 12 საათიდან ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმის დაცვის მიუხედავად კიევის რეჟიმმა გააგრძელა დასახლებული პუნქტებისა და რუსეთის ჯარების პოზიციებისთვის საარტილერიო ცეცხლის გახსნა. Ჯერ კიდევ დეკემბერში კრემლის პრესმდივანი დიმიტრი პესკოვი აცხადებდა, რომ რუსეთი არ გეგმავდა ცეცხლის შეწყვეტას საშობაოდ, ამიტომ პუტინის განკარგულება განსაკუთრებით მოულოდნელი აღმოჩნდა. ომის შესწავლის ინსტიტუტში რუსეთის მიერ ცეცხლის შეწყვეტის ცალმხრივად გამოცხადებას საინფორმაციო ოპერაციად აფასებენ. ამერიკელი ექსპერტები მიიჩნევენ, რომ კრემლის ამ გადაწყვეტილებას რამდენიმე მიზანი აქვს, მათგან ერთ-ერთია უკრაინის რეპუტაციის შელახვა, რათა წარმოაჩინოს ის როგორც ქვეყანა, რომელსაც კომპრომისზე წასვლა და ცეცხლის შეწყვეტა არსურს. Аналитикосების ვარაუდით, პუტინი შესაძლოა ცდილობს 36 საათიანი პაუზის მიღწევას, რათა რუსეთის ძალებმა შეძლონ დასვენება, გადაჯგუფება ფრონტის კრიტიკულ მონაკვეთებზე, შეტევითი ოპერაციების განახლებისთვის. Амас გარდა ცეცხლის შეწყვეტა საშობაოდ კრემლის მხრიდან პუტინის როგორც ქრისტიანული რწმენის დამცველი ქვეყნის იმიჯის გაძლიერებას ემსახურება. Украинаში დარწმუნებულები არიან, რომ ვლადიმერ პუტინს სულ შობა გამოიყენოს, რათა უკრაინის შეიარაღებული ძალების წინსვლა შეაჩეროს. ოფიციალური კიევის შობის დღესასწაულზე ოკუპირებულ ტერიტორიებზე მდებარე ტაძრებში ტერაქტებს არ გამორიცხავს. Ахла мацурт шоба сафарат гамоигену. Рата цотахнит майн чиачерон чуэни бичебис цинсуа Донбаши. Да сакутари техника, сабрзолу масал да мобилизебулеби ахлос муагроон чуэн позициептар. Раз муксемсес, холод данек аргис зардас. Тел мсоплиоши ициан ром, Кремли шесуэнебеб сиханебс омис ахали цалит гасагрзелеблад. Омис дасасрулеблад су схуарамия саджиро, да араса шоба узав. Саджиро аром русетис мокалакеебма, отстат Шишизган Кремлшим копи эртиадамианис мимарт. Ткуэни шиши анадгуребс ткуэнс куэканас, ромэль цукуэ гармада, маграм ара бункерши. Омиз дасрулеба эс нишнеус ткуэни сахэмципос агрессииз дасрулебас. Шобис цин русетис президентис рахуэбис кулцрфэлобис арц украинис дасавлел партнёрэбс джерат. Германии сагарео сакмета министрис ткмит русетс убралот мцире шесуэлеба да шемтком омиз гагрзелеба сурс. Тхуили да твалтмакцоба уцода цецхлис цалмхриват шецхотис гамоцхадебас Европули сабчос президентба Шарл Мишелма. Чо Байдени шепасэбит ки Московс дроис могэба да залебис гадачгупэба сурс. Мейарван Моцадине Були вупасухо раймес расац Путини амбобс. Ис мзадико даебомба саавадм копоеби, сабавшо багеби да еклесеби 25 декемберс да ахал цэлсацки. Сурсов ткваром Путини убрало джангвадис паунац стилобс. Киеви მიიჩნევს, რომ 2023 წელს უკრაინისთვის შეტევითი ომი დაიწყება. Ამაში კი მას დასავლეთის მიერ ახალი თანამედროვე შეიარაღების მიწოდება დაეხმარება. Უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრი აცხადებს, რომ მოკავშირეების მხრიდან იარაღის მიწოდებაზე ტაბუ წარსულს ჩაბარდა. Უახლოეს მომავალში უკრაინა ვაშინგტონისა და ბერლინისგან ქვეითა საბრძოლო მანქანებს, ბრედლის და მარდერს მიიღებს. გერმანია უკრაინის შეიარაღებულ ძალებს ასევე გადასცემს საზენიტო კომპლექს პატრიოტის კიდევ ერთ ბატარეას. Საფრანგეთის პრეზიდენტი ემანუელ მაკრონი კი კიევს მსუბუქი ტანკების გადაცემას დაპირდა.